Bullshit. Ანუ თავი ვებაზრო ხეებს და ჰაიპი ვდესო და დისები տեսლობა ვნა. გაგიცანი გავიგე ბაზარი თეთრია შავი თუ რაც გინდა უწოდე ძმა. ეფექტი მაგნოლი და გეტყვი რომ ახალი. ზიმა მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მის წამყვანი ზიკო ვარ და მადლობა რომ ამ გადაცემას უყურებთ და მადლობა რომ ყლები არ ხართ, იმიტომ რომ ამ გადაცემას ყლები არ უყურებენ. ოკეი. მოკლედ მარტივად რო დავიწყოთ. ბეთლზე შემამჩნევდით ვიდექი სკაის უკან, მაგრამ იქ რო რამე მესმოდა მე ისე რა ვიცი. იქ მესმოდა რაღაცა კონცერტი რომელიღაცა შემსრულებლის. საერთოდ სხვა რაღაცა მესმოდა მარტივად რო ვთქვა რა. რთულია, ზოგადად ძალიან რთულია არტისტებს. თქვენ რო ძალიან ისე პროფესიონალურად აფასებთ ხოლმე რა, ძალიან რთულია ამ ხელა კრაუდის წინაშე გამოსვლა ჯერ ერთი და იქ ბიტზე დაჯდომა, აი ძალიან რთული გონია, იმიტომ რომ ბევრი ხელი შემშლელი ფაქტორია მარტივად რო ვთქვათ რა. ამ გადაცემის აუდიო ინტერფეისით ჰერცი და ლუმენი თუ გსურთ რომ ძალიან ხარისხიანად მოусმინოთ თქვენს მუსიკას, აუცილებლად ჰერცი და ლუმენი, კაირკას ოფიციალური შემომტანები არიან და აღწერაში არის ჰერცის და ლუმენის ლინკი. ასევე PC Builder-ი, თუ კომპიუტერული ტექნიკა გსურთ, შეღავათი ამ ფასად და კეპი უნდა მეფაროს ეხა, რომლებმაც ძალიან საოცარი კეპები გამომიგზავნეს, Instagram-ზე შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ. ჩემს Instagram-ზე და შემდგომ უკვე კეპიც მონიშნულია იქ. ოკეი, კაი. პრინციპში, სანამ ბეთლის დარიაქტებაზე გადავალთ, არაფერი პრინციპში რა, სანამ ბეთლის დარიაქტებაზე გადავალთ. პირდაპირ გავეშვათ დარიაქტებაზე. მადლობა რომ უყურებთ, კარგები ხართ, საოცრებები ხართ. Yeah. Yeah. მე მქონა ტრავმა, გეგონა მოიგებდი და ვხედავ PVP მათ შემიკრიბა ბოიბენდი, მაგრამ თქვენ თავებში ეკასები რომ ჩაგდეს და ბრუნდი უფრო ძლიერი ვარ როგორც ჩაკვე. თქვენში ბევრი სტილი, მაგრამ ნული მოცულობა, დანარჩენი 7 X-ი შენზე ლოცულობენ. მინდოდა ბეთლ რეპი, აღმოჩნდა ინკუბატორი და მიცახეთ ბოზი რეპერების ლიკვიდატორი. აღმოვაჩინე ზარდე გაიხმა ვიყავი ზურგი და ამ სიაშიც მე ვიყავი სულ პირველი ქურდი. გადაიბარა ნიკის ლომეს გახდა წოფიანი, ლეკვის ახალი მფლობელი ზურიკო კოკლიანი. იცოდეს უთქვა აკონტროლებას რო გმოიფურთხები, მიმართავ რეპერებს არ გამიდისოთ კრიშოთ ქურთები. ასეთია ცხოვრება და აი ამ ცუგას ბედი, რადგან მუდამ მჭირდება იეზიდი შუგარ დედი. ზურიკოს უსმედი ეს დაცინო და ცოტში და ბოლოს იქა ჩეზრა და დაიყენეს გვერდში. შენი მთლიანი ცხოვრება აშვილო კამას უთრა და ეხლა იმას აკეთებ რაც იეზიდ მამას უნდა. Oh bitch click like bang ვაკეთილი სამი ზუღი შვილი gang. ჩემი ძმები ჩემთან შეშინები მოგელანდა, მაგრამ ვიცი რომ მთელ დარბაზშია კონტრას პოდა. ერთხელ მაინც შემოგ ჩაგედო სული, გულიანა ტექსი გესწავლა ეს არ არის რთული. მით უმეტეს შესანახავად რო იხადეს ფული, იმედია დღეს მაინც მოხვედი მომზადებული. შეხარ ფლექსი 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 არასდროს ხარ ალალი. ამ ფლოუების გარდა შენში არაფერი არ არის. მოგითხრა შემოქმედება თუ ხალხი ვერ გაიაზრებს. ავტოტუნი ჩაურთე თორე ისე ვერ იბაზრებს. ეს იცი შენც ვერ ხვდები რატო შეიყავი. სანამ კონტრა შეხვდებოდი პროსტა ბომჟი იყავი. არ ვარ სკაილაინ ტუნის გარე შეიქიძის. ასე გამოიყურება სანამ შეხვდა ეგზიბის. გავიგე ჩემი ფლოუ, გაიგე სიტყვის პასი. გიდოდა სხვა გადისო და შენ გადის ედასი. მესიჯი შენი თემა არა ახარ ცუდი მტრედი. შეგეშლება 100 და გამოვა მტრები. საერთოდ კაი, ნახე, მოდი ცოტა ვილაპარაკოთ. ძალიან შესამჩნევი არის ბანის ფლოუ. გავიდან ოკეი, გავიდან მივა, გამომივა. შესამჩნევია, მაგრამ რავი, ალბათ ფლოუს ნაწილში არ უჭირს კონტრას. ძალიან ანუ რამდენჯერმე მოსმენა არის საჭირო, რომ მიხვდეთ, რამდენად ბევრი აქვს ნამუშევარი ზოგადად ამ პირველ რაუნდზე რა, იმიტომ რომ ძალიან დალაგებული ფანჩლაინები აქვს, ეხა რასაც უსმენ და ძალიან ბევრი პერიფრაზი აქვს, რომელიც მოსასმენად ძალიან მარტივად ისმინება, მაგრამ რო ჩაუღრმავდე, ვაფშე სხვა ტიპია რა. Skyline-ზე, Exhibit-ზე, ან ბევრი აქვს რა, ძალიან ბევრი აქვს და ვიცი რომ წერის ნაწილში სტილისტურად ესე წერს. წესით. იმიტომ რომ თუ ესე არ წერს, მაშინ ესე უნდა წეროს, იმიტომ რომ ძალიან ეს არის რა, კაია. კაია, იმიტომ რომ რთულია. გაგები მე არ მევასება ზოგადად მარტივად რო იგებენ ხოლმე რაღაც რთულ ტექსტს და ეგ მსმენელები ჩემთვის პოზერები არიან და კაი ამ ბიჭს პოზერი არ ეყოლება არასდროს, იმიტომ რომ ამის ტექსტების გაგებას რაღაც ნიჭი აუცილებლად უნდა. Good one ჯერჯერობით. რატო გამოხვედრეთ მინატვირთი მხებზე? რიგის უწერდი ფაჯეს ბანიზე და ეხლა განულდი. ბოლოს ბაჭიას შეუწერი და გიწერა ჩემზე. ეხლა მიდი წაგვიკითხე ბოზო ბანის საუნდი. ნატიას და ფექსაობდა ვინ არის ბანი და მოსკა. მე 13 გასხავს აღარ რო გადაწყვეტე მოსვლა. მე ვეღარ გიშველი ქუჩაში ქვია ფრაიერი. იმდენჯერ დაგარიგე რო ზოგჯერ მგონი ხარ ფლაიერი. მე მოკეცი თავის მენა ის საუდმა სტუდია და გითმო მიდი შევერე დღეიდან შენი ბუდია. ზიკოს კლიპები ფუჭი ცდები ვერ იტყვი რო ცუდია და ბაჭიამ გამოგიტანა განა. ჩემი კლიპები ფუჭი არ იყოს კაისთვის, იმიტომ რომ ყველაზე მეტი ნახვა რაც აქვს სკაის კლიპზე, ჩემარხზე გატვირთული ბუმბურდროფია და არა მგონია რომ ფუჭი შრომა ყოფილიყო. კი, მართალია 3 საათში გავაკეთეთ საერთოდ ყველაფერი თავის მონტაჟით და გადაღებით, მაგრამ რავი, მაშინ ესე გვინდოდა. Shout out კაი იყო, რაღაცა ისე არ მიმიღია, ვაიმე რატომ მახსენა ესე ან რაღაცა არა. საჭიროა. PvP battle-ზე მახსენეს ერთი ეს ან მეოთხედ უკვე. ხო და რავი ძმებო. მეკა და მედინა. შენი ქუდიდან დაჟე PvP-ზე გასხმა მოგიტანა ჰაიპი, მაგრამ ხარ ცანცარა რეპერი, ამ ჯობინე კაიფი. ამ რაუნდ წლების მერე ისმენ ვიცი ძალიან ინანებ. რამდენიც არ ეცადე და მაინც ვერ გახდი კი რამე. ნაშებს ევასებოთ ბეიბი, დნინუ მოტყანი, დამიჯერე არის ზიდავ შენი ფუსი ვოკალი. გწერენ ვისაც არ პასუხობ და ეს ჩემი ბრალია. შენთან გოგო თუ იხდის მაშინ მას შენი ვალი აქვს. მოხვედი ჰაიპისთვის, ბეთლ რეპში სტუმარი, პუბლიკას შენ კი ვერ გადაწევ არ გაქვს თრევის უნარი. არ ღირდა ამის გამო წერა დავადგები იმ უბანს, სადაც ჩამოვიდა ჩინური ანგლუკა თიმუდან. ჩემი მარცხი უნდოდათ, შენ უბრალოდ გიყიდეს. ბოღმა აღჩო თუ ერე გუებიან აქ ჩემ სიდიდეს. ასეა დღეს, ასეა წინ და ასე იყო წინაზე. მესამე სეზონი მიმაგამ პოზების ჯინაზე. კაია. კაი პირველი რაუნდი იყო ძალიან. არ გაქვთ რევის უნარი. კაია. აი ეს არის რეფერენსი არა ეს პერიფრაზი, რომელზეც აი რავი, მარტივად გაიგებდით ალბათ ტრევის ან Go Sky. ამ დროს ნეტა სად ვიყავი ვაფშე? შენი პანჩი ძალიან ტრუხა, ჩემი პანჩი კიდე ბიო, მე აქ ვატრიალებ ქარბუქ, შენ კი შემი ბერავ სიოს, ეს ქურთი ვამპირი დავიჭერ, უკან გავტენი ნიოს, ისე დიხლე ხმაგა კამი ჩემი პირში შევეციო ბიგ ბუ. იდაია ჩადაიტო ფლოუ, დინამიტი ფეხემ კარგა გამნაღვთან დავრეკოთ, 24 გახლა პალაცი რა მაშინ პირფერო, შენი ბავში ვარ კეთილში შეგიძლია მიხედო ტიპები ყველაფერს იპარავ, რეფერენს ეძახია, შაუთაუთ არ არის, სხვისი ფლოუ თუ აგიღია, შენში უძებჯია, მე კი სამი სეზონი ამშია, შენ მას მიმაიკლი კი მგონი თქვენ ხართ ოთხი გია ხო და წია ჩამოვწერე და ბოსი რეპერები ხო და კოზით ეწელებით და კოზით შეგელევით მოგეთ გონსია ჩემ პანზერებს შვებით ვაფშე დამავიწყო წები ცოტა ხანში გაგითიშავ მიკროფონს შენი პანჩლაინი გააჯოინდეს და კამის იმიც მოუგერო პროსტა დააგოიმე მესამე რაუნდი დროპი ჩაიჯიბე გარეთ გახვედი და ხმები ისე ჩაგიდეს როგორც კეიჯის ტრაკები ამ ბოსებს დავიწყეთ ვისგან დაიწყო აქ ბეთლი ამ ბოსებს დავიწყეთ ვინ არის აქ სკაირესი ამ ბოსებს დავიწყეთ ვისის სმენა არის ბესტი ჩემი ცალი ხური თქვენ რო ვესაუბროთ ტესლი კონტროლურ საბოლოო დატაშაოს ბაიდოს ქუჩის გამოკითხებს რატო აღარ იღებ ამიგო მამა ფლექსი ვერსის ჯანდულკები მალე დაიდოს ჟურნალისტმა რეპერებმა ბიჭო ხალე არ წაიღოს ჩემი ვერსი გილიოტინებს ბიოტომატში და ანიმე რეპერებს ვაჩი მთელი კიოტო თავს ხრიდა გრიდა ვიცი ჩემ ფლოუ რო გინდა ვიცი ჩემ ზოგის რო გინდა ვიცი ჩემ დრიპს რო გინდა yeah ჩემი ბომბი ძალიან წარე თითქოს ისრაელი შენ თუ სატანა ხარ გამოვდივარ მიქაელი დიძი ბიჭი ვარ რომ მომევლინა როგორც ველი კონტრა ტიტანია გადაისვა ტიტანგელი ვანადგურებ მაგრამ თავზე არ გადავახტები მაგიტო ვარ წლები ისევ ტესლიც მაკაცები და თქვენ ბოსებო აქ ჰაიპისთვის რეპს შვებით მალე გაქრები პირველი მსხვერპლი ვინ არისო მეთქი კონტრა პელეს ფეხი სუნი არა ბიჭო კონტრა კამის ხვისიო და არა ბიჭო კონტრა ვაფშე რატო ლაპარაკობ ქვია კონტრა კონტრას იდეები თუ დაჭიდა ყურსას მეშ მამიკო ბრუნდებაში ხელში სავსე ფლოუთი მაქსიმუმ ადრებისას ვაფეტიშებდი კი ანუ ხაქალახარაბა შენ აქ რა შებირქის გოუთი გოიმ საიკლაუდს ვატოვინებ ყუმარ მაგიტო მას დაგებლოკა ტელეფონში ნოუთი პირი უკვე კამიმ დაგიტყო ახალი საჭირო და ამიტომაც შეუსწრი. მამას რომ მიბაძოდა მანე ჩემი ფლექსი, დეპრესიას ისმოჭა, მაგრამ უკიდა სტრესი. კეთილი იყო შენი დაბრუნება PVP-ში. კარგად ტანდებოდით გაცილება მარაკეში. არა გვიწუნამი გავიჩიტი სამასებში. ჯენტლმენი ვარ ვარდი დაგიტოვე სამარხებში. შენი გენგი მოვიპარე შტურმი ბანაკებში. მაქსიმუმ მეტრომანის წონა გაქვს შენ ბარათებში. გამოყენებული კონტრაცეპტების გაგზავნილი. პოსტაში ამოწმე გაწოვე და თავზე ჩაიბი. პატარა ვეინი ბეტმენ დამიძახე ამილი. ჩაშდით ბიჭო მარშალი ვარ ყლე კიდე მაქვს რვამილი. Yeah! კარგი ნახე. ბიჭო ძალიან ერთპიროვნულად გადაიწყვიტა, მერე ჟიური ძალიან ერთპიროვნულად გადაწყვიტა, რომ პირველი რაუნდი უეჭველი სქაისი, პირველი რაუნდი უეჭველი სქაისი რა. მე მოდი ვიქნები სუბიექტური და პირველ რაუნდს არ ვიცი რატო, მაგრამ მივცემ კონტრას. იმიტომ რომ კონტრას პანჩლაინები უფრო მომეწონა, სიმართლე გითხრათ რა. როგორც ქონდა დაალაგებული, აი რაღაცა ახალი იყო ჩემთვის. სქაის პირველი რაუნდი არ იყო ახალი ჩემთვის. სიმართლე რო ვთქვათ, სიმართლეს რო ჩავხედოთ თვალებში რა. ხო და რა, მაგ ახლის გამო ალბათ უფრო მომეწონა რა. პირველ რაუნდში ჩემი ხმა კონტრას ყველა ვარიანტში. ჩემ ის რა ჩემ ყლე თუ და ჩემი ხმა მომენტ, მაგრამ მაინც. აი, წავედით კონტრას მეორე რაუნდი. როგორ მოხდა რომ შენ ისედაც ხომ ვიცი შედეგები, შეგდგები ბიჭო და შემდეგები, მეწოდებით და მაგ ჩემი მეთოდები. შენ ხარ აქ რომ შეთქე სეზონში ფეხი შევდგი რომ შეთქე სეზონი. ხალხს სჭირდება ინტრიგა თორე მე ისედაც ვიცი რომ ვერც ერთი ვერ ზონის კონტრას. რაც არ უნდა მოხდეს ფინალამდე მივალ მაინც. შენ არ ხარ ღირსი ამიტომაც ჯობდა შენს მაგიროთ გარიყო Divine Rhymes. ინდივიდუალურობა არ დაკარგო გახსოვდეს პატარა ბიჭი. გინდა იყოფლებო იქ ართი მაგრამ შენ არა გაქვს ამის შესაბამისი ნიჭი. ჩემი რეპი რთული არაა თქვენია მარტივი და როცა შენი თამაშობ მარტო მაშინ ხარ კარტივით. შენი ძმა კაცები პარაშუტისტები ახლა აქ იხსნი მოусმინე პილოტს. შენი ძმა კაცები პარაშუტისტები რადგანაც მუდამ ენტობიან ტილოს. უკვე გითხარი რაც ქონდა სათქმელი ახლა უბრალოდ ხარ ჩემი საჭმელი. ბეტლის მერე ისევ გიყენებ გვერდში იმ შემთხვევაში თუ დარჩები მთელი. შენი ცხოვრების ჰაილაითი ჩემს უკან რო იდექი ბეტლზე და როცა ვარ გადატენილი შენი თავი აქ მომიგდეს ბეტზე. შენი პირით ნათქვამი გაკ მოგიგებ შენ იცი არა ხარ ჩემი დონის და როცა ვფიქრობდი მოკლა თუ და გინდო ჩემში იყო არმაგედონი. როგორ მოხდა რომ შენ ხარ ჩემი პირადი ბაკუგანი დროა გადამყავ ხარ ფილმში. კარგად ირგებ როლებს მაგრამ ვერასდროს ვერ მეწევი ამ ტიპში. ხელში დავიჭერ კალმს დაგჩება ტუში დააფა დალში შენ იცი მერე კი გაჩვენებ ისეთ ჰიტს. შურისგან იწვება ფენიქსი აცდალაბი ისეთ გახარ ვისდე და არტისტე დასხევს და თანაპირთან კანაფის და კარაფის უკიდე ერთად დაკეტავს ამათ ისად ვინმე მომიხსენით გეი ლაინებით რატო აქ სავსე რაუნდი მიდი და დაგიკრავს კრაუდი აქვე გაგვიკეთე coming out-ი იმიტომ დაირქვა სკაი რომ რაღაცა ცისფერი სურდა სექსის დრო შეხედოს მეწყვილეს თვალებში უნდა გაიხედოს უკან და მგონი გეი ბარები და გეი ბარებით რო გეი ბარებით ამ გეი ბარებში ამ რაუნდში მიყურე თვალებში. ეს ამათვის ხარ სკაირეს ჩემთვის ისე ვისე კეიკობი მახსოვ ხარ ნიჭიერი ბავშვი როგორ გახდი გეილორდ გავიგე ამ სცენაზე ორს უკვე გაუსინჯე გემ დრო გადავახვიოთ და მე ისევ შეგიფასებ დემოს ლირიკი დავიწყოთ ლირიკა არ ვარ გა ლირიკა მეტია ვიდრე შენ გონია გითხარი რას ხორობ ჩათვალე მსმენელი ძმა კაცი მიკრო შენი ტელეფონია ფლოს არა უშავს დახვეწავ კიდე თავარია სათმელი იყოს ფორმაში მარა დაიცა გონი შემეშალა აქ შეცდომა არის მარტო მიდგომაში მუსიკა კიდია მსმენელი კიდია ბევრი ნიჭიერი ბავშვი ხარ ერთადერთი ვინც ორჯერ წააგო და მაინც აუარდა თავში ვინც გეხმარებოდა ჩემზე წერდა ფაჩებს და შენ მაგაცაც ეჯვავდი შენ მაშინ იმდენად მიეჩვიე ჩემს უკან დგომა ზურგს უკან ბაზარი შევაჩვევაში ყველაფერს იზავ რაც შევამოდაში შენ ხარ კენჭით შემოვარდი ბოტაში თავს უშველე ხარ უფრო სარიელი ვიდრე ის კამი რო იყო ჩემ პოდკასტში შენ ხარ წესერი კებელი ჩემთან დაგჭირება თუ კი რამე თუ ვერ გაიგე მერე შენ დაგჭირება თუ კი ჩემი ფლოუ შეგევარა ნორჩ ხარ მაგრამ კოლჩა მაგრამ მორჩ მე ბაზ ია ჯერ აქსო ჯერ დაგაგებ და ფაქტი მორჩ ახლა ვაფეთქებ დარბაზს ტაქტი მოგდა ყველა დავიწყებ ბიძე ვაიბის ყველა მოკითხე ამ კრიპიზე მოვდივარ მიმაქ რაც მეკუთვნის კიდე ცოტა ზევიდან შენ ხარ უნიჭო ფეხბურთელი და ამიტომ ვერ მიტან ჯერ ჩემი მარცხი უნდოდათ მერე დამიდეს ბექები რეალის ფორმაში დამარხეთ ისევ დავკამპექტები ოკეი ნახე მარტივად რო გავყვეთ ბიჭო რაღაც აი ძალიან კაი რაუნდი იყო პროსტა რატო აი რაღაცა მარილი აკლდა და რა იყო ეს მარილი ვერ მივხვდი. ძალიან კარგად, ვერბალურად კარგად დალაგებული რაუნდი იყო ძმისგან და ბიჭო, მომწონს რომ რაღაცნაირად არ იმაშვება რა, არ ვიცი. განსხვავებულია. რაღაცები კი შეიძლება იცნო, მაგრამ მაინც განსხვავებულია. Good one, ეს კაი იყო. კაი, ვნახოთ Sky-ის მეორე რაუნდი. და ძიმა, გზეკრიშკა? Хуй знает, Зима. Ахуйте, Зима. ორი-ნოლი უკვე მოგიგე, რატომ თხოვრო გეთამაშო კონტრა, მეთქი ამბოს გადაყნოსავს ამ ლაინში, მაგრამ ამერია დოზა, შენ ხარ ჩემი ბავში ძილის წინ არ და მავიწყდება სულზე კოცნა, ვიცი ჩემზე სულთა რომ იყავი ყოველთვის, მაგრამ ვერ შველის ლოცვა, ვიცი ისე ვიტივტივებ ფლოუების გროუები იწვევს ბოღმას, ერთი გამარჯვებული აქვე ვარ დაგიტოვ და დაგიტოვებ პოდკასტს, შენი ფანჯი ბიჭო პეტარდა არატო სტილო მომასაო ბომბა, ჩემი გოგო პალესტინელია ლოგის უკვე მე რამდენად ბომბავს, ჩემი ვერსი ჩემთვის მანტრა, ჩემი ლეველია ტუნდრა, ვერ მიკმაყოფილებ მადას, წყურვილი მექნება მუდამ, ბოსი რას იშავ შენ არ გესოდინება შენ ენაზე გეტყვი სუკა, რუსული აქცენტის გაირეშე ვერაფერს ვერ მოჭამ ჩემი უკან, ისეთი სამი ხარ თუ არ მოგაყვი ჩისტა და მოგიყვან ბონგში, ისეთი მძიმე წონა ვარ რომ თერიკამ შემხედა ჩავარ და შოკში, ისეთი სუსტი ფიზიკა გაგვაშლი არ გეცემა რომ წიყო გორში, oh shit. და ეს ვითომ ცივილიზებული ტიპები რომ ფარულად ყლეს წოდ დოლარებს თან ეს წმინდანი მიკითხავს მორალებს სიმართლესთან რომ ასწავლის თომარებს სწორს და არასწორს შორის მიყომარებს ყველა წყალი გადავუცხოთ სომალებს ყველა ჩვენია ვეძახით კომაგებს ქვეყანაზე სიმართლეა ცოტა დღეს ახლა მე გეტყვი პირველ რიგში შევეცი სიმართლეს ალა ვისაც აქ ის იქნება მუდამ სწორი 21 საუკუნის ისტორია მოწმობს ამას ფაქტად გონი შენი აზრით ასე ვიყო მთელი ეს რატომ არის მუდამ ომი იმიტომ რომ როცა მაღალი ხარ ეგოს უნდა გადასისოს გნომი იმიტომ რომ ადამიანია სვავი შეკიბი ხატო მე მტრედად მთელი შენი ჰუმანიზმი უცებ რატო ქრება როცა სადღაც ჭედავ შენი ვითომ სიკეთე და ყველა ერთად ოდგე ფარსია მე ვხედავ მაგრამ ეს მის ერგები ცოცი ირგებს იყვებს გებით ერთად 19 19 19 19 19 19 წლები ეს გამოცდილება მთავარი ვინ მალე ითვისებს ამუღამებს შენ ვისაც ბავშვს ეძახი ის ხიფას არ უფხის და იპარავს რო გადარჩეს გუშინ მე გადავჭი ხვალე რაც იქნება მთავარია ვცხოვრობ დღეს ლოგიში დეკრებს სიულ ტრეკებს რო უსვე სიკვდილის რატყულობ მალე დავთავდეს და ამ დროს ესეთი ჩაჯვული ბომჟია საკის გამო ზემოდან მიყურებს მე ესეთ დიდ ბიჭას ვაჩვენებ მაგალითს აუგებს ავუგებ ეგრევე წეს ჩემზე მეტი წლები თუ გაიარე რა გასინებს მალე ჩაგიხრება მზე მე ჩემსაც დავიცავ გავიტან როცა შენ მუხლებზე ალოკავ ვიღაცის კერპს ახლა დავამთავრებ მორალს უკვე მინდა გეღადაო დღეს ეგ ისო ბიჭო ყუმარ მერე ცხათვე მინდა გაგადაო შაურმაზე უარს მეუბნება ჰარა დონერით ხო აბა რაო კონტრა კრიშკა იწამა და კრიშნასა ვაყოვნინე და მოცაო შავგარნები გევასება მეთქი არ ვერსა და არა მულად კაო კაი ჩემო ძმაო დინამიტ ფლოუ ბუმ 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 უკვე წაგეყვერო ყვერო ბუმ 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 შეგიძლია იგემო ეო ბუმ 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 ეს არის გერო ერო ბუმ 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 წადი მალე სახლში იტირეო ეო ეს for real shit. აი არაფერს არ ვიტყვი არ ვიცი განა იმიტომ რომ სათქმელი არაფერია ალბათ ეს რაუნდი 50-50-ზე იყო. არც ერთი აი რა ჩემი ყლე გინდათ ბიჭო რა რატო ბურღავთ ღამის 3 საათზე? ეგ არის. ალბათ ეს რაუნდი ყველაზე სუსტი რაუნდი იყო ერთისგანაც და მეორესგანაც, არ ვიცი, ესე ვფიქრობ. კაი, ნახოთ კონტრას მესამე რაუნდი. აუ აქ ნეტა მომესმინა რა ები თქვა ძმა. Русский военный корабль, иди нахуй. Yeah. ეს სეზონი ჩემია, მაგრამ უბრალოდ ხურდები. ფინანსური გრამატიკა მინდა მეტი ბრუნვები. ვიზუალით მაფასებ ჭირდება გარნიტურები. მე ძალიან ბევრი ვერ მიგეს, რადგან ვცდილობენ ყურებით. ყველა ხდება, ვინ ჩემს დადგება, ყველას ხვდება. გულზე რო ვერ მიკაჩავენ და ნელ-ნელა ქრება. ამბიცია მის თვალებში მე კი მელოდება. ფინალი ხო და ამ თემას გავშლი. ვიყავი მომავალში, მე და შენ ერთად ვართ ადის ბარში. სახე ჩამოგდრის გინდა სახლში, რატი მილოცავს რომ ვარ ფინალში. თმებს იფარსავ და ინსტაგრამს საშლი, მერე ბერაშულთან ცოტა ხანში. ტირი ხარ კი ვიხარ ბუტუნებ კაკალებ დავკარგეთ ბავშვი. აღარავინ გიღებს ფოტოს და შენ მიგატოვებს გოგო. შენ საერთოდ ყველას ავიწყდები როგორც ტექსტი ტოტოს. ვიცი რომ დღეს ყლეობას მიკისრებ და დავხუჭე თვალი, მაგრამ შენთვის ყოველთვის იქნება ღია ჩემი კარი. ვინც გაქეზებდა ძმაზე, ეგრევე ყლეზე გაუშვი. მტერი არ არის შეცდომა აიღე და დაუშვი. ხალხი გადაცებული ჩემი რეპი კიდნები, გაში არაფერი დაუწყო ტიპები, ვინები იზრდები და ყლეობა მაგალითებს იძლევით გიჟდები. შენში ვერ იპოვიან თავს, მიდი გისმენს ხალხი. რამე სწორი მესეჯია გააკურე ახლით. მაგნაირ ხიმათი მახიდე და მახი ყველა ნახავს მათი სახით სიბოროტე. ვიცი არ გინდა რომ თავიდან ამბიდან გამოიტანო დასკნოთან და ბაქრიდან გადი პანჯიდან ბამს გავიდან მე მაგ ბენჟამინი ვარ ბატონი და ეს თემა უნდა მართო. მე ვარ რეპი შენი პარო ყველაფერში უკუღმართო. ცალი ყურით ყრუ ხარ და გამოხვედი რეპერი, რო კონდეს ცალი ფეხი იქნებოდი ფეხბურთელი. ერთად მოგვიწევია შენთვის ორი ნაფასის ბევრია. აძი ბალახზე მოგტეხავ როგორც კვარაცხელია. სუბტიტრებით დაუმატო ტექსტში რამე გაიგონ, დაურეკა ლოგო პეც და უპასუხა თაირო. მე ვარ ტიტულისთვის შენაირები თამაშს კლავენ, მარტო მაშინ ხარ ჩემპიონი თუ შენ ბაზარს წავენ. ფანრები ყველამ ვაფშე ყველამ ფანრები ადეთ. შენ კომპენსირებს ქილების არ ქონა, ვინ დამიყენა აქ ეს განდონა. ტყუილეს მეგონა მეგრე არ გამოვა, ბრუტალურად გადაგილი ვარ კანტონა. შენ ხარ ლაითი ვერ უკაჩავ ამ წონას, მიყვები მოწესიგრე არ გამოვა. ჯერ არ იცი რა არ იცოდი რა კაია, კონტრაფიცი აქ მოწყო ფაია. ბუ ეს არის ბაზუკა ფლოუ, აქ შემდეგი ვინ არის პრო, ყველას გადაგილით კიდე მაგ დრო. ამ სეზონში აღარ იქნება შოუ. ბუ ეს არის ბაზუკა ფლოუ, აქ შემდეგი ვინ არის პრო, ყველას გადაგილით კიდე მაგ დრო. ამ სეზონში აღარ იქნება შოუ. არსებობს მამბა შენ კი მამბლო რჩევას მოგცემ მოდი. ამ ბედში რო დაეცემი ისევ დაირქვი ქობი. ერთი დღეს ეცემა და ქრება ამაზე მენდეთ აქ. მეორე დაეცა და ჩვენ გულებში რჩება ლეგენდად. რაღაცას მამბლავ რაღაც პირში გაქვს არ არის გრილზები. კონტრა გაისვრის და დაიყრებით როგორც გილზები. ზოგის რეპი მელოდია, ზოგის რეპი არის მწარე, მაგრამ ვერც ერთის თვალებში ვერ ვნახე ეს ნაპერწკალი როგორც უილ სმით. მე ვარ ლეგენდა ამ ჟანრის კლასიკა, მახსოვს რეპის გამო გამომაგდეს კლასიდან. ეჭვიც არ არსებობს თავში ერთ დღეს ავავსებ სტადიონს. ბავშვობის ძმაკაცებთან სიღარიბეს ვეტყვი ადიოს. და ისა სასწორზე ყველაფერზე ამას შენი ფლოუ აქ ვერ წონის. შეგვიძლია აქვე დავამთავროთ ჩვენ ეს სეზონი. ია! სკაი რა ძმა, ბიჭო. კაი, რაც არის სათქმელი კონტრაზე, ერთპიროვნულად არ ვიქნები სუბიექტური, რა თქმა უნდა, და ვიტყვი იმას, რომ ძალიან ძლიერი MC-ია, ძალიან ძლიერი პანჩლაინები აქვს. თუ დაჟე თქვენ საყვარელ არტისტებზე მაგარი პანჩლაინ მენი შეიძლება იყოს. პანჩლაინ მენი ეს ჩემი მოფიქრებულია, ამ წამს მოვიფიქრე. შესაბამისად, არ ვიცი, მე რა თქმა უნდა ვიცი ეხა ეს ყველაფერი როგორ სრულდება და რა მოხდება ამის მერე. დასანანია, რომ ესენი შეხვდნენ ერთმანეთს, იმიტომ რომ ორი ძალიან ძლიერი არტისტი, სკაის თავისი ძლიერი აქვს, ის საერთოდ სხვა ლეველებში იზომება. არ ვიცი, ძალიან დასანანი იქნება, ეხა სკაიც რო გავარდნილიყო ძალიან ბევრს გაუტყდებოდა, კონტრა სამბავიც ძალიან ბევრს გაუტყდა რა, ხო და არ ვიცი, ჩემი აზრით, მაგრამ ვინ მაშინ. ყოველი შემთხვევისთვის ძალიან მაგარი მესამე სეზონის გახსნა მივიღეთ. ეგ არის და ეგ, გავეშვით. ეხა კი დაველოდოთ და ერთად უყუროთ სრულ სიგიჟეს. ერთი წამი რა, ყოვა ბოდიში. ეს რაუნდი სანამ დაიწყება. გროტასკ ვერ ხედავ რა, არ ვიცი სად ხარ, მაგრამ მინდა იცოდე რომ ეს რაუნდი შენ გეძღვნება. ლიმბეკ და რამე რა. ბრინჯვი. კაია. Yo, got me fucking them guys. Yo, we go actually play. Yo, do my dogs for this spray. Yo, do that make it the same. Yo, beat the fanboy K. Bo, Jenny. აი ნახე აქ კოას რეაქცია. ყველაზე სწორი რეაქცია იყო. ამ ხმიდან ესე უცებ საკუთარ ხმაზე დასმა, გადასვლა, სრული პიზდეცია, სიგიჟეა. ამიტოა კაი არტისტი. კაი. ისეთი მორალი მაქვს ვითომ ვიყო ქეიდოდ. პირდაპირ ხოდი მიიხაში ფეიქო. თელი კრაუდი აქვს შესაძლოა სეირო. ისეთი პიტარა თუ სახეზე გაქვს rainbow. თამაში დაგიტორე დაგიწერა game over. როდის დაგვინდები ვალი ისე მე იმ მომენტ. როდის მარშები დეპრესიულ გაიხოდებს. Flow flash ისე fast უზე ვიღებ წესს, მე მოვიგებ ბეს, ვიღებ კეშ, გეტყვი ნამასტეს, დამრყავ წეს, თითქოს თეს, მეტი ვაბეტებ, იყურებ ხალეშ, მაიჩაგაჭერ. მოგიკალი სტამინა მთელი შენი flow pass, ტენი დრამინა სანამ მოგესმეთი აქ. ერთი სამიდან უკვე ვიღარ იყო. კონტრა გავიდა აბა ვინ დაკეტავს კარს. Damn. When I win, ვხედავს goals. კონტრა გაჩერდია მთხოვს. ახალვე give me your soul. დავიწყე პატარა პოზ. When I win დამიგდეს ხოს. აკოს ამავა ჭრილობს. ჩემი სისხლი შათიშავს. გადარებ იმენა გნომს, ბიჭო. გადარებ იმენა გნომს, ბიჭო. სწორებ ჩემს წორს. გაუსწორე ჩემს წორს უკნა. შენ მერე ორი კინძი უნდა თხარო ჩემ ყლეს თუ კი მოუგეს ეკამას. ისეთი ლოუ შევეცი მოსკას და შევეცი მეტვას და შევეცი მამას. დავხროუ პივპის და გამას. ვიპარავ კრაუსთან, ვიპარავ თამას. 2-1-ზე მოდით ვიპარავ პარას ან პარას მე ერთი ვერსით გადავფარავ. შენ ყურსას მეშის დინამიქსის YouTube-ზე და TikTok-ზე მე ვარ ბოზო. დაუსრულებელს და საკიდებ და გადაღებო შავად როგორც კერა გოგოს. რა ისე შეხარბელეს ფეხის. კარჩი ნახე, ვინმე მართქვას, რომ Sky-ს კაი ფლოუები აქვს, მაგრამ ვიღაცისგან აღებული. No. არა. ესე ფლოუს მორგება როგორც აკეთებს Sky, არის ძალიან რთული და ძალიან კარჩი სხვანაირია, ესე ვერ იბაზრებს. ვინც წარმოგიდგენიათ, რომ ძალიან მაგარი flow machine-ია ტიპი, flow machine, ეგეც ამ წამს მოვიფიქრე. კაი, განვაგრძეთ. დაუსრულებელს და საკიდებ და გადაღებო შავად როგორც კერა გოგოს. რა ისე შეხარბელეს ფეხის ოკო. რასა გამოდივარ მეში გეტყვი პო. რასა გამოდივარ იცი მე ვარ ლოკო დროზე გოგო დავიჯებ როგორც ხოჭოს. თუ ღრა დავაყენე რაკამ რამეს ხედავს ეგრა ვეკა ბაგა. გადატეტა უცებ ერთა გამა. დაჟუვარ უშველის გამა. მიხდა რო არ დამჭირდება დანა. წლები დაივიწყა რას ვიჭამა. რა ის როსი დაჟე გიხმარს პანა. მიდი ტრუსი აიწიე ჩქარა. Damn ეს პარტი shout out ჩემ ძმებს ედის და ათაბაბადას. ედის ანგულში. ბიძება როგამონ, ჩემ ფერს ხარს გავატან, შეისწორე ბიჭო სარაფან, 7 MC ჩემი ჰარამხან, დონი მოუნდა მე სასოთან, იახტუმ მე არ დაღაბავ, გაგაყოლე მორგის ქარავალს, ვიზე გავხარ ცოტა ბარაბას, ხო და მოგიტევებ დიმა, იცხოვრები ნათლად იმა, იხა ვიწყვიანად იმა, თოლი არა აუტიდიმა, შეცვალე საუნდი დიმა, შეეს ვირუსულებს დიმა, ხელები გაუშვი დიმა, ფუხენი მეტკინა დიმა. მე იქ ვიტყო გამეორეთ მეთქე. კაროჩე. კაი, ნახე. მარტივია. ეს ბეთლი როგორც დასრულდა, ეგ ძალიან გამიხარდა. მაგრამ მეორე რიგში მეწყინა, იმიტომ რომ კონტრა ესე არ უნდა დანებებულიყო. ანუ ესე არ უნდა დამთავრებულიყო რა ეს ბეთლი. ორივეს უნდა მოეგო. სამტრედიაში ყავენს რო ვთამაშობდი და რაღაცა რომ მეგონა ხოლმე რომ ვიღაცა ვარდებოდა და ყველა რო გადადიოდა მე ნახევარ ფინალში ის და ფინალსაც რო ყველა ერთად თამაშობდით, აი ეგრე უნდა მომხდარიყო ალბათ, არ ვიცი. კაროჩე, არა ვხუმრობ ამას რა თქმა უნდა. ძალიან მაგარი გახსნა იყო პირველ რიგში მესამე სეზონის და Sky კიდევ ერთხელ იქაც გითხარი. We did it. და წარმატებები ეს სეზონი შენია. უეჭველი. როგორი უეჭველი, იცი? ამას შეიძლება ეს შეიძლება დაჟე გიხსენოს ვიღაცამ ბეთლში, მარაკლეზე მკიდია. თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი ზიკო ვარ, ცოტა ხანი თავს მოგანატრებთ, იმიტომ რომ ახალი პროექტით უნდა შემოვსისინდე ბოზების ჯინაზე. ფა-ფაუ. Yeah,